მოგესალმებით, ეთერშია გურიის ახალი ამბები, მე თამთა დოლიძე ვარ. ჩახატორის მუნიციპალიტეტის სოფელ გოგოლის უბანში მკვლელობა მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით 27 წლის მამაკაცმა 23 წლის თანასოფლელი მოკლა. Მეზობლების განცხადებით კონფლიქტი გუშინ წინ, მოკლულის დაბადების დღეზე დაიწყო. Შემდეგ კი მეორე დღეს გაგრძელდა. Როგორც ერთ-ერთი მეზობელი ამბობს, ყვირილი არ გაუგონია, მაგრამ ხედავდა, რომ მამაკაცებს შორის სიტყვიერი კამათი მიმდინარეობდა. Magram კვლელობა მას შემდეგ მოხდა, რაც კამათი დაასრულდა და მსხვერპლმა სახლში წასვლა გადაწყვიტა. Ის ბრალდებულმა სოფლის გზაზევე მოკლა. Მარტო იყო. Და რა გაიგეთ რა ასრის? Უწმაწურ სიტყვას ეუბნებოდნენ ერთმანეთს და დანარჩენის დანის დატმობა ეს არ არის. Თუ ეს გაიგეთ, პოლიცია არ გამოიძახეთ, ან არავინ არ გამოიძახა? Სად იყო მაგეზე, მაი მოხდა რაღაც წამებში. ყვირილს რა გაიგეთ და უშვათ ან რა? Არაფერი არ იყო. დაინახეთ თქვენ პირადად ბრალდებულს. დათქმა და რა. Არა, თვითონ ეს ახალგაზრდები ორივე დაინახეთ მოკლულით და მკვლელობაში ბრალდებულით. Არა. მაგრამ კამათისთან გადმოვედი, ის უკვე მანქანაში იყო ჩასმული. წამოვიდნენ სახლესკენ და გზაში ეტყობა იჩხუბი. მე არ ვიცი არაფერი. Ჩვენ რომ გადმოვედით უკვე ზოი და ჩვენთან შოსი იყო 70 მეტრში მოხდა მაგ მკვლელობა. Რომ გადმოვედით უკვე საზღალი მიღავს მანქანა. ვის მიყავდა? თვითონ იქინე მიციღო ეს ბიჭი. ამ ჩხუბის დროს პოლიციაში არავინ რატო არ დარეკა? ო, საიყო მაგის როი უცვაწე იყო ან. ქიზახოდა ეს ბიჭი რო დარეკეთ, დარეკეთ სასრაფოში ვარა, უკვე დროი აღარ იყო და აი ეჭმიტანელზე რას გვეტყვით? არაფერი, კაი ბიჭი იყო. ახლა ხან გამოვიდა ციხიდან? რატო მიჯდა ციხეში? ახლა პოლიციის გალახვის გამო რა ვიცი. ისე კონფლიქტური იყო ეს ბიჭი ქონდა? არა, არა, ჩვენთან ახლა სამეზობლოში არა და ესე რა ვიციია. Сода дарвицдан дичерда мეგობრული თვითონ არაფერს არ ღირებდა, მაგრამ რის გამო შედინა ასეთი რაღაცა მეგობარისთვის მოკლა მეგობრობდი ერთად გაზრდილი მაგლები იყვნენ. მისი მშობლები მეგობრები იყვნენ, ორივე კაი ოჯახის შვილები იყვნენ და რაზე მოხდა არ ვიცი. ეს ძალიან კაი ბიჭი იყო საათო. სამიტის კლასები იყო ერთად დადიოდა. ხშირადა დიოდა გზაზე და კაი გავაჯობა, კაი სალამი და რა ვიცი. როგორ დაიწყო ეს ყველაფერი, რა დაინახე, რა გაიგონე, სად მოხდა? ანუ აქ მოხდა მეტეოფეთ. მაგ პირველად გავიდე მაგენ ჩხუბი, იმიტომ რომ ერთად გაიზარდნენ და ერთად იყო. სო. ამეზოში ხო? არა, ამეზოს ერთ დადიოდა მაგე ბიჭი სუხთ თამაშობდნენ. არა, არა, კამათი ამეზოში დაიწყო. კამათი ამეზოში დაიწყო. და მერე? მერე გადმოვიდა გადაღმა და მერე კიდე გავიდე ეს ამბო. ხმაური ყვირილი არ გაგიგონა? არა, ხმაური ყვირილი არ ყოფილა. რამდენ ანუ სახლთან ახლოს მოხდა ეს ფაქტი? ანუ იქ მოხდა ეს ფაქტი. მალევე. მალევე მოხდა ეს. მე სასწრაფო მოვიდა თვითონ წაიყვანეს. აა, თვითონ აგენმა წაიყვანეს. 23 წლის მამაკაც დანით რამდენიმე ჭრილობა ჰქონდა მიყენებული. ის კლინიკაში თანასოფლელებმა გადაიყვანეს, მაგრამ ისი გადარჩენა ვეღარ მოხერხდა. ერთმანეთში ქონდნენ კონფლიქტი? არაფერი, მაგანას აფერი. გიგეს? ფაშული შულს და ამბიჩს. ჩემ ტარშვილს. ამერა მივეწინა გეგეონ თქვენმა მეწევილა იქან. და დიდი შეფერებს ძოვნად მარა. არაფერი სამაგის. და რა მოხდა ხო? როგორ გაიგე? არაფერი შვილი. თუ რა? ნასომი იყო თქვენ შვილი? არა, მუშაობდა ჩახატოში. იმას აგებდნენ. აგე გოგონას ნებია და კისხეთ. ისინ იმას მიყავდა დედა და სამას მოყავდა. რა მოხდა? არ შემაშვილმა. არაფერი ჩვენ არ ვიცით ჩვენ. რა მოხდა? რა იყო? აი მკვლელობის მერე სახლში მოვიდა თუ არ გარგინახავს? პირდაპირ გარგინახავს. ჩვენ რა გინახავს იმ დღეს? გუშინ არ გინახავს. აა, ვაკე კატრინ. არა. ამ სახლში არ ყოფილა. დილით რო წავიდა, როგორ აღმოჩნდა აქ ამ თქვენ სიახლოვეს არ იცით? სულან. არაფერი ჩვენ მაგე გუში ადამიანს. რას უკავშირებთ, რა ვერსია გაქვთ, რა შეიძლება მომხდარიყო, რატომ შეიძლება გაემეტებინა ასე ეს ბიჭი? აი, რა რას ფიქრობთ? იგი გადაჩენილი იყო, გავყიდი. ბრალდებული საპატიმროდან რამდენიმე თვის გამოსული იყო. როგორც ამბობენ, ის სასჯელ სამართალდამცველზე თავდასხმისთვის იხდიდა. ვერ იპოვეთ ამ დრომდე რომ გითხრათ. დაწავებული ეძებნაშია რომ გითხრათ. უბრალოდ გითხარი, ეძებეთ რაშვებით. პრესცენტს მიმართეთ, ჩვენი პრესცენტრი გაქცევთ პასუხს. აქ რატომ იმყოფეთ? დაკავებული პოლიციის არის. რა სამუშაოები მიმდინარეობს ამ დროისთვის? რა ვიცი. დღეს წეს მიმართეთ. ზებნაზე უკეთ.
Poliția braldebuls am dromde edzeps. Momxtarze sakme sisqlis samartlis kodeksis 108 muxlit aghtsruli. 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტი, ეკონომიკური ზრდა, პროგრესი და პროგნოზები. Ამ თემებზე დღეს საქართველოს პრემიერმა მთავრობის ხდომაზე ისაუბრა. Ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებით 2024 წლის ბიუჯეტის ჯანდაცვის ნაწილში 850 მილიონი ლარის დაფინანსება გათვალისწინებული. Როგორც პრემიერმა განაცხადა, 70 წელზე მეტი ასაკის ადამიანების პენსია 50 ლარით გაიზრდება, ხოლო 70 წლამდე პენსიონერებს 20 ლარი დაემატებათ. Izdeba ჯანდაცვის სოციალური დაცვის პროგრამების ბიუჯეტი 860 მილიონი ლარით. Აქედან პენსიების ზრდა გვაქვს და 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერთა პენსია იზრდება 50 ლარით და გახდება 415 ლარი. Ამავე კატეგორიის პენსიონერთა პენსია მაღალმთიან დასახლებებში იქნება თითქმის 500 ლარი. აქვე შედარებისთვის გეტყვით, რომ 2012 წელს პენსია იყო 110 ლარი და 105 ლარი. Შედარებს ახლა 415 ლარი და 500 ლარამდე მაღალმთიანში. Ეს არის რეალური შედეგი ჩვენი მუშაობის, ჩვენი ხელისუფლების. 70 წლამდე პირთა პენსია იზრდება 20 ლარი და განისაზღვრება 315 ლარით და მაღალმთიანში იქნება 380 ლარი. რაც შეეხება სხვა პროგრამებს, აქაც ჯამში სოციალური პროგრამების დაფინანსება შეადგენს 5.6 მილიარდ ლარს. ჯანდაცვის პროგრამების დასაფინანსება გამოყოფილი არის 1.6 მილიონი ლარი. Მათ შორის, რა თქმა უნდა, გათვალისწინებული არის პირველი ჯანდაცვის პერსონალის ხელფასების 10%-იანი ზრდა. ბიუჯეტში გათვალისწინებული არის ყველა საჯარო მოხელის ხელფასების ზრდა, ასევე 10%-ით. ძალოვნებისთვის მინდა ვთქვა, რომ ჩვენ შარშან 20%-იანი ზრდა გავაკეთეთ და ჯამში ბოლო 2 წელიწადში თითქმის 40-45%-იანი ზრდა გამოგვივიდა ძალოვნებში, პოლიციაში, ჯარში და სამსახურებში. სხვა საჯარო მოხელებს ყველას გაეზარდა ბოლო 2 წელიწადში 30%-ით. ამ ახალი ზრდის ჩათვლით. Რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ამ ტენდენციას რა თქმა უნდა შევინარჩუნებ და გავაგრძელებთ ძახალისებას ჩვენი საჯარო მოხელებს და მათ ხელფასების ზრდას. 2024 წლის ნაერთი ბიუჯეტის ხარჯითი ნაწილი ჯამში იქნება 27 მილიარდ 800 მილიონი ლარი. რის პარგლებშიც სრულად დაფინანსდება სახელმწიფოს მიერ აღებული ვალდებულებები. შედარებით უფრო გესი თქვა კონკრეტულად სოციალური მიმართულებით ჯანდაცვის და სოციალური დაცვის პროგრამების დასაფინანსებლად სამინისტროს დაფინანსება გაიზრდება 860 მილიონი ლარით, რომლის პარგლებშიც გათვალისწინებული არის 70 წლის და მეტი ასაკის პენსიონერთა პენსია ზრდა 50 ლარით. გარდა პენსიისა გათვალისწინებული არის მკვეთრად გამოხატული და 18 წლამდე შეშემო პირების სოციალური გასაცემებების და 50 ლარით ასევე, ხოლო დანარჩენ კატეგორიის შეშემო პირთა გასაცემების და 20 ლარის ოდენობით. გათვალისწინებული არის მიმდინარე წლის ივლისიდან 200 ლარამდე გაზრდილი ბავშვთა სოციალური დახმარების სრული წლის დაფინანსება. ეს რომელიც მიმდინარე წლის 1 ივლისიდან, ეს თქვათ გავზარდეთ ბავშვების დაფინანსება 200 ლარამდე და ეს მომდევნო წლებში სრულად გაგრძელდება. ჯამში სოციალური პროგრამების დაფინანსება ბიუჯეტიდან შეადგენს 5.6 მილიარდ ლარს, ჯანდაცვის პროგრამების დასაფინანსებლად გამოყოფილი არის 1.6 მილიარდი ლარი, მათ შორის გათვალისწინებულია პირველადი ჯანდაცვის პერსონალის ხელფასების 10%-იანი ზრდა. საერთაშორისო გამჭვირვალობა ახალ კვლევას აქვეყნებს. არასამთავრობო ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ საქართველო რუსეთზე ეკონომიკურად კიდევ უფრო დამოკიდებული ხდება. კვლევის მიხედვით, იანვარ-ივნისში საქართველომ ფულადი გზავნილებით, ტურიზმითა და საქონლის ექსპორტით 2 მილიარდი დოლარის შემოსავალი მიიღო, რაც 2022 წლის იანვარ-ივნისის მაჩვენებელზე 1.6-ჯერ მეტია. უკრაინაში ომის დაწყების შემდეგ, როდესაც მთელი მსოფლიო ცდილობს, რომ რუსეთზე ეკონომიკური დამოკიდებულება შეამციროს და ენერგორესურსებთან დაკავშირებით აქ მნიშვნელოვანი წისულაც აქვს, თუმცა ჩვენი მაგალითი არის აბსოლუტურად სხვა. საქართველოში ფაქტიურად სხვა ტენდენცია გვაქვს, ანუ რუსეთზე დამოკიდებულება იზრდება და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. ყველაზე მთავარი ბუნებრივია არის მაინც საექსპორტო ბაზრების დივერსიფიცირება, იმიტომ
რომ როცა პოლიტიკურ როგორც პოლიტიკურ ბერკეტს ისე იყენებს რუსეთი თავის ეკონომიკურ დამოკიდებულებას, ყველაზე მეტად გვაშინებს ბაზრით, ხო? არ გაგაყიდინებთ სოფლის მეურნეობის პროდუქტს, ღვინოს არ გაგაყიდინებთ და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფო ბიუჯეტიდან სუბსიდიები არ მიიღოს იმ მეწარმეებმა და კომპანიებმა, რომელიც ძირითადად რუსეთის ბაზარზე მუშაობენ და ზრდიან საქართველოს რუსეთის ეკონომიკურ დამოკიდებულებას. ოზურგეთის ისტორიულ მუზეუმში პროექტის „იცოდე შენ“ გააცანის სხვას ფარგლებში საჯარო ლექცია მკვლევარმა გიო კილაძემ წაიკითხა. პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის წარმომადგენელმა, ამავდროულად მწერალმა და ნაშრომების ავტორმა გიო კილაძემ დღეს ოზურგეთის ისტორიულ მუზეუმში საჯარო ლექცია „ილია გურულები და კიდევ ბევრი ამბავი“ წაიკითხა. მწერალმა ილია ჭავჭავაძის „გურიისა და გურულების ურთიერთობა“, მწერალთან დამოკიდებულება საკუთარი მაგალითებით, ოჯახური ამბებით, მოსწავლეობის ხანით გაიხსენა. მიუხედავად იმისა, რომ ილია გურიაში და ოზურგეთში არ ყოფილა, პარალელები და კავშირები მთხრობელმა მაინც ძებნა და აუდიტორიას, რომელიც ახალგაზრდებისგანაც შედგებოდა, საინტერესო დეტალები და ისტორიები მოუყვა. ოზურგეთის ისტორიულ მუზეუმში საჯარო ლექცია პროექტის „იცოდე შენ“ გააცანის სხვას ფარგლებში შედგა. დღეს არის გიო კილაძის ლექცია ოზურგეთის ისტორიულ მუზეუმში. გიო კილაძე გახლავთ ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორის მოადგილე. ჩვენი პროექტი გრძელდება და ისევ გაგრძელდება. ეს არის პროექტის ფარგლებში „იცოდე შენ“ გააცანის სხვას თემაზე ილია გურულები და ბევრი სხვა ამბები. თავისთავად ილიას საუბარი უნდა იყოს ყველგან, მათ შორის მუზეუმში, მათ შორის სკოლებში და ყველგან, და არა აღნიშნულობა გურიაში, სამეგრელოში, აფხაზეთში, ნამყოფია, თბილისში თუ გუდაში. რა თქმა უნდა, დღეს გურიაში ვარ და გურულებთან ურთიერთობაზე ვისაუბრებ. რო წარმოიდგინოთ, მარტო პეტრე ნაკაშიძეს ორი უცნობილესი ნაწარმოები მიუძღვნა ადამიანმა და არ იყო მარტო პეტრე აბაშიძე, საოცარი სიტყვა მაგალითად მამია გურულის გარდაცვალებას და ბევრ ასეთ ამბავს შევეცდები, თუ შევეცადე მომეყოლა. ძალიან საინტერესოა, სივრცეც ისეთია და ადამიანებიც ისე არიან განწყობილი მოსასმენად, რომ დაწილოთ და ვეცადე, რომ კარგი ამბავი გამოვიდეს. სასკოლო სპორტული კვირეულის შემდეგ სტარტი სასკოლო სპორტულმა ოლიმპიადამ აიღო. დღეს შეხვედრები მინი ფეხბურთში შედგა და ერთმანეთს ოზურგეთის სხვადასხვა საჯარო სკოლის გუნდები დაუპირისპირდნენ. ოზურგეთის სამკუთხა სტადიონი დღეს ისევ ახალგაზრდებით გაივსო. ამჯერად სასკოლო სპორტული ოლიმპიადის დაწყება მინი ფეხბურთით შედგა. საფეხბურთო მატჩები სხვადასხვა საჯარო სკოლის გუნდებს შორის გაიმართა. ერთ-ერთი შეხვედრა კი ბაილეთისა და ძიმითის საჯარო სკოლის გუნდებს შორის შედგა. თამაში დაძაბულად და საინტერესოდ წარიმართა. საბოლოოდ კი ძიმითელებმა ბაილეთის გუნდი დიდი ანგარიშით 7-1 დაამარცხა. სასკოლო სპორტული ოლიმპიადა დღეს დაიწყო და დეკემბრის ჩათვლით გასტას. სასკოლო ოლიმპიური ჩემპიონატი ჩატარდა. ჩვენ გამოვედით სოფელ ძიმითის სახელით, მეთამაშეთ სოფელ ბაილეთს. საკმაოდ დაძაბული ხელი იყო, დაამარცხეთ. აუ, ჩემ თამაშს როგორ შევაფასებდი? უფრო მეცმეველდი, მაგრამ რაც მოხდა, აი, დღეს დაიწყეთ სასკოლო სპორტული ოლიმპიადის უკვე განრიგით გათვალისწინებული თამაშები. დღეს იყო პირველი თამაშები ლიხაურისა და ნაგომბარის გუნდებს შორის, სადაც 2-1 გაიმარჯვა ნაგომბრის საჯარო სკოლამ. მეორე თამაში იყო ბაილეთისა და ძიმითის საჯარო სკოლის, სადაც 9-1 გაიმარჯვა ძიმითის საჯარო სკოლას. გუნდებს უსურებს წარმატებას აღნიშნულ ტურნირში ოზურგეთის მუნიციპალიტეტის 28 სკოლა აღებულოს მონაწილეობას და დღეიდან დეკემბრის ჩათვლით ყველა სპორტულ აქტივობებში მაქსიმალურად არიან გუნდები ჩართული. ახლა კი ჩვენს ეთერში სტუდია ვაშინგტონის დროა. შედობა და სტაბილურობა ახლო აღმოსავლეთში მნიშვნელოვანია. იმედი გვაქვს, ვითარება ირანში მამაცი ირანელი ხალხის საკეთილ დღეოდ შეიცვლება. ასე დაიწყო სხდომა ამერიკის წარმომადგენელთა პალატაში, სადაც კანონმდებლები ანალიტიკური წრეების წარმომადგენლებთან ერთად განიხილავდნენ იმას, თუ როგორი პოლიტიკა უნდა ჰქონდეს ვაშინგტონს თეირანის მიმართ. ეს არის საუკეთესო დრო გადაიხედოს ამერიკის პოლიტიკა ირანთან მიმართებაში. დღეს ირანის ბირთვული შეიარაღება იზრდება და თეირანი წარმოადგენს ამერიკისა და მისი პარტნიორებისთვის უდიდეს საფრთხეს. 11 სექტემბრის შემდეგ ასეთი მაღალი საფრთხე არ ყოფილა. გაეროს ინფორმაციით, ირანი ურანის გამდიდრებას აგრძელებს, თუმცა პროცესი წინათოებთან შედარებით შენელდა. კანონმდებლების აზრით, საფრთხე კვლავ მაღალია.
Iranis sami birtuli programa ahlo upro ganvitarebulia vidre odesme. Iranma shezlo uranis 98%-amde gamdidreba. Mat asve daagroves sakmarisad gamdidrebuli masala randomime bombistvis. Baidenis administratsia titkmis 3 tselia mnishnolovani progressis gareshe tsdilobs Irantan birtuli shetakhmebis ganakhlebas, romelits prezidentma Trampma datova. Maleve shetakhmebis pirobebis shesruleba Iranma chetsqvida da birtuli programis ganvitareba gaagdzela. Prezidentma Baidenma Israelis premier Benjamin Netanyahustan shekh Rodrisas piroba dado, rom Irani birtuli araqs ver sheimushavebs. Dghes chven bevrad upro akhlos tanamshromlobt, ganvikhilobt zogiert rtul sakitxs, mat shori shemotsvebisa da balansis sistemebis khonas. Israel palestinelebs shoris ori sakhmtsipo shekhnis molaparakebis gagrdzelebas da imis uzrunalqopas, rom Irans arazdros Arazdros kondes birtuli iaraghi. Batono prezidento, vapasebt kuens mudmivert kulebas. Kheli sheushalot Iranis birtuli iaraghi shemushaobis shesadzleblobas. Chveni saerto mizani sauketesot sheidzleba iknas miqzeuli damajerebeli samkhedro mukaris. Damazianebeli sanktsiebisa da Iranis mamatsi katsebisa da khalebis mkhardacherit. Irantan birtuli molaparakeobi gagdzeldeba, magram analitikosebi shetakhmebis miqzevas pesimisturad uqureben. Naglebas avareod vorom Irani misi birtuli programis grdzelvadian shezgudvebs an am kutkhit raime mnishnalovan sulilebas datanxvdeba. Magram isavaraudot am molaparakebebs gamoiqenebs pharat saertashorizo zetsolis tsinaagmdeg, romelis pasukhobs mis arabirtul agresias. Igneba es kveqnis garet tu shignit rejimi gaagrdzelebs adamianebis devnas mkulelobas gatatsebas. Adamianis uplavebis dargoevis kutkhit gasuli tseli Iranshi gamorcheulad mdzime iqo. 23 tslis khali masamini gasuli tslis 16 oktobers Iranis moraluri politsiis patimrobashi savaraudot Semi შედეგად გარდაიცვალა. Ამან ქვეყანაში და მსოფლიოში ირანელი ქალების და კაცების მასშტაბური გამოსვლები გამოიწვია. სხვადასხვა მონაცემებით ირანში 20000-ზე მეტი ადამიანი დააკავეს. 550-ზე მეტი მშვიდობიანი აქციის მონაწილე კი მოკლეს ან მოგვიანებით სიკვდილით დასაჯეს. დღეს მათთვის შემი მესიჯი არის ის, რომ ჩვენ აღფრთოვანებული ვართ მათით და მათ გვერდში დგომას გავაგრძელებთ. Iranshi aktivistebi dghemde ibzvian, tumtsa atskhademe rom rejimi mats tsinaagmdeg kide upro daundobeli gaxda. Iranis Islamurma Respublikam gaaormaga tavisi zalisxmeva momitingeebis gansakutrebit khalebisa da im 70 ojakhis tsinaagmdeg, romlebits am protsesis satavesi dganan. Akhla aktsiis monatsileta didi natili tsikheshia. Mati mshoblebi ki terroris kveshariat. Rejimi terroristul aktebs chadis sakutari mokhalakeebis tsinaagmdeg. Iqenebs aramkholot khimiuri araghs mshvidobiani mosakhleobis mimart, aramet ხეებში აუპატიურებენ გოგოებსა და ბიჭებს. კონგრესში მოსმენაზე მკაფიოდ ითქვა, რომ ამერიკამ უნდა გააძლიეროს წარმომადგენლობა ახლო აღმოსავლეთში. Უფრო მეტი დახმარება აღმოუჩინოს ისრაელს, რომელსაც ირანი განადგურებით ემუქრება და მჭიდრო კავშირები დაამყაროს რეგიონის სხვა ქვეყნებთან, რათა შეაჩეროს ირანიდან მომდინარე საფრთხეები. ირანის რეჟიმი ომის დამნაშავე პუტინთან და ჩინეთის კომუნისტურ პარტიასთან ერთად მუშაობს ამერიკისა და მისი მოკავშირეების განადგურებაზე. ჩვენ ხედავთ, რომ ისინი რეგულარულად მართავენ სამხედრო წვრთნებს და ავიწროებენ ამერიკულ გემებსა და თვითმფრინავებს. ჩვენი პასუხი უნდა იყოს მკაცრი. ამერიკამ უნდა იმოქმედოს მრავალ მხრივ, პარტნიორებთან ერთად, რათა საფრთხეების შეკავება მოხდეს. ამოქმედდეს კიდევ უფრო მკაცრი სანქციები და მკაცრად გაკონტროლდეს მათი აღსრულება, რადგან სანქციები მუშაობს მაშინ, როცა მისი აღსრულება ხდება. დღეისათვის სულ ეს იყო, მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდით.